მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა პატრეონელებმა, იმ ადამიანებმა, რომლებიც მხარს გვიჭერენ პროექტ 64-ს პატრეონის პლატფორმაზე, ამ ჩვენი ჯაშუშური ეპიზოდის მეორე ნაწილი უკვე ნახეს, რადგან ჩვენ ექსკლუზიურად შევთავაზეთ მათ. მაინც ახლა ესეთი სასტიკებიც არა ვართ, რომ არ დავასრულოთ ეს ეპიზოდი და კიდე იმ დარჩენილ 3 ადამიანზე ფართო აუდიტორიას არ მოუყვეთ. ამიტომ დღეს ვაგრძელებთ ჩვენს არაჩვეულებრივ ჯაშუშურ შვიდეულს და ჩვენი სიის მეხუთე ნომერი რობერტ ჰანსენი. მაშასე რობერტ ჰანსენი. რობერტ ჰანსენმა ისევე როგორც ოლდრიჩ ეიმსმა უზარმაზარი ჯერ ერთი რეპუტაციული ზიანი მიაყენა ამერიკის დაზვერვას და ზოგადად რობერტ ჰანსენზე ამბობენ, რომ ეს იყო აგენტი, ეს იყო ადამიანი, რომელმაც FBI პრაქტიკულად შიგნიდან დაანგრია. არ გაანადგურა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ დაანგრია. რობერტ ჰანსენი, მომავალი ორმაგი აგენტი, დაიბადა 1954 წელს ჩიკაგოში. მამამისი იყო პოლიციელი და როგორც ისტორიკოსები, ჰანსენის ბიოგრაფები წერენ, საკმაოდ ისეთი მკაცრი და შეიძლება ითქვას სასტიკი ადამიანი იყო. ჰანსენი კოლეჯში ჯერ სწავლობდა ქიმიას და რუსულ ენას და შემდეგ გააგრძელა სწავლა სხვა უნივერსიტეტში, სადაც სწავლობდა სტომატოლოგიას, რადგან მამას ძალიან უნდოდა, რომ მისი შვილი ექიმი გამხდარიყო. მაგრამ დაანება თავი სტომატოლოგიას, მიხვდა, რომ ეს მისი საქმე არ იყო და შემდეგ MBA-ის ხარისხი მიიღო. განათლებული, ესეთი ჭკვიანი ახალგაზრდა კაცი იყო და რაც მთავარია, რითაც განსხვავდებოდა სხვა ახალგაზრდა ადამიანებისგან იმ წლებში, 60-იან წლებზეა საუბარი, ძალიან კარგად ერკვეოდა კომპიუტერებში და IT ტექნოლოგიებში და ეს ძალიან დიდი იშვიათობა იყო იმ პერიოდისთვის, ამერიკისთვისაც კი. ახალგაზრდა ასაკში დაქორწინდა ვინმე ბერნადეტზე, როგორც წერენ, ღვთისმოსავ კათოლიკეზე. ქალზე, რომელიც რეგულარულად დადიოდა კათოლიკურ ეკლესიაში და მან ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ რელიგიას განსაკუთრებული ადგილი დაეკავებინა რობერტ ჰანსენის ცხოვრებაში. ამის მერე რობერტ ჰანსენიც გახდა ესეთი აქტიური კათოლიკე, სულ დადიოდა ეკლესიაში და მეუღლეები შემდეგ გახდნენ გავლენიანი რელიგიური კათოლიკური ორგანიზაცია Opus Dei-ის წევრები. Opus Dei ლათინურად ღვთის საქმეს ნიშნავს. FBI-ში რობერტ ჰანსენმა დაიწყო მუშაობა 1976 წელს. და იქედან გამომდინარე, რომ როგორც გითხარით, ინტელექტუალურად განვითარებული, ჭკვიანი ადამიანი იყო, უკვე 78 წელს გადაიყვანეს FBI-ის ნიუ-იორკის ბიუროში, ნიუ-იორკში გადავიდა სამუშაოდ და საცხოვრებლად კონტრდაზვერვის განყოფილებაში. უკვე პირველი 10 წლის განმავლობაში, აი ამ 10 წლეულში, მან დაიწყო თავისი ჯაშუშური საქმიანობა. 79 წელს, ზუსტად ისევე როგორც ოლდრიჩ ეიმსმა, იმან მართალია 85 წლების მერე, მაგრამ რობერტ ჰანსენმა 79-ში გაგანია ცივი ომის პერიოდში შეესთავაზა საკუთარი თავი რუსულ დაზვერვას. ისევე როგორც ეიმსმა, მან იცოდა ვის უნდა მიმართოს, ვის უნდა დაელაპარაკოს ამასთან დაკავშირებით, შეხვდა რუსეთის ეს ადამიანები, აგენტები, ესე ვთქვათ და ჯაშუშები, ძირითადად საელჩოებში მუშაობდნენ, ხო, იმ წლებში სად უნდა ემუშავათ კგბ-ს თანამშრომლებს. შეხვდა ესეთ ადამიანს, რომელიც შემდეგ გახდება მისი კურატორი და შესთავაზა საკუთარი თავი. იგივე სცენარით განვითარდა ყველაფერი, ისევ
სკეპტიციზმი, რაღაცა მეჭვის თვალით უყურებდნენ, მაგრამ ზუსტად ისევე როგორც ოლდრიჩ ეიმსის შემთხვევაში, მან თავიდანვე დაამტკიცა, რომ სერიოზული გეგმები ჰქონდა ამ ჯაშუშურ საქმიანობასთან დაკავშირებით და გასცა რამდენიმე აგენტის სახელი და გვარი, ანუ იმ ადამიანების, ამ შემთხვევაში რუსების, რომლებიც მუშაობდნენ ამერიკაზე. ერთ-ერთი მათგანი და ეს ძალიან გახმაურებული საქმე იყო კგბ-ს გენერალი პოლაკოვი. აქვე ვიტყვი ერთ რაღაცას, აი ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა ქვეყნების დაზვერვაზე, თან ახლა საუბრობთ ცივი ომის პერიოდზე, როდესაც ორი ქვეყნის, სამი ქვეყნის, ბრიტანეთის, ამერიკის და საბჭოთა კავშირის დაზვერვები მუშაობდნენ ერთმანეთის წინააღმდეგ, მაგრამ პირდაპირ ვიტყვი, რომ ამერიკელებს აი ასეთი მაღალჩინოსანი აგენტები ნამდვილად არ ყავდათ. ისეთები, როგორებიც იყვნენ ოლდრიჩ ეიმსი და რობერტ ჰანსენი, რომლებიც რაღაცა გარკვეულ თანამდებობს, განსაკუთრებით ოლდრიჩ ეიმსი იკავებდა, ხა რობერტ ჰანსენი უბრალოდ ანალიტიკოსი იყო, მაგრამ საიდუმლო ინფორმაციასთან ჰქონდა ესე იგი პირდაპირი კავშირი და წვდომა. ხო, აი გენერალი პოლაკოვი, რომლის გვარი ჰანსენმა დაასახელა, როგორც აგენტის, ალბათ იყო ერთადერთი აი ესეთი მაღალჩინოსანი გენერალი, რომელიც მუშაობდა ამერიკელებზე. 93 წელს რობერტ ჰანსენი გადაიყვანეს სამუშაოდ ვაშინგტონში. ანუ დააწინაურეს და უკვე 79-დან, როდესაც დაიწყო მუშაობა, გარდა იმისა, რომ აგენტების გვარებს ასახელებდა, რაც შეეხება გენერალ პოლაკოვს და სხვებს, ისინი დახვრიტეს. ისინი დააკავეს მოსკოვში და დასაჯეს. გარდა ამისა, ჰანსენი გადასცემდა ძალიან მნიშვნელოვან საიდუმლო ინფორმაციას, რომელიც ეხებოდა ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოებას, ეხებოდა სამხედრო გეგმებს, ეხებოდა კიდევ ერთხელ ცივი ომის პერიოდია, ამერიკის ბირთვულ პროგრამას, ასევე ეხებოდა მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის, ვიცე-პრეზიდენტის, სხვა მაღალჩინოსნების ადგილმდებარეობას იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანაში მოხდა ძალიან ისეთი დიდი ტერაქტი. ანუ უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას გადასცემდა მოსკოვში. დაახლოებით შემდეგ გამოძიების დროს მისი საქმე 100 ფურცელი იყო, ანუ ძალიან დიდი ინფორმაციაზე არის საუბარი და იქ ბოლოს უკვე გაირკვა, რომ მისი შეტყობინებების საფუძველზე მოსკოვში დააკავეს როგორც მინიმუმ 3 აგენტი რუსები, რომლებიც მუშაობდნენ ამერიკაზე და სამივე დახვრიტეს. ოლდრიჩ ეიმსზე მე გითხარით, რომ მისი მთავარი მამოძრავებელი ძალა, მთავარი მიზეზი, რატომაც მან გადაწყვიტა, რომ უღალატოს საკუთარ ქვეყანას, იყო სიხარბე, ფული, რომელსაც უხდიდნენ. რობერტ ჰანსენსაც უხდიდნენ ფულს. და აქ არის საინტერესო მომენტი, მე ვუყურებდი ერთ დოკუმენტურ ფილმს, სადაც ამერიკელების გარდა, იმ ხალხის გარდა, რომელიც ადრე მუშაობდა დაზვერვაში, FBI-ში, CIA-ში, ფილმში მონაწილეობდნენ რუსი ოფიცრები, რომლებიც ადრე მუშაობდნენ კგბ-ზე, ან გრუ-ზე. და იქ ამბობდნენ, რომ რუსებისგან განსხვავებით ამერიკელები ბევრად უფრო ნაკლებს უხდიდნენ თავის აგენტებს. ანუ თუ იგივე ეიმსის ან რობერტ ჰანსენის შემთხვევაში საუბარი იყო 10,000-ობით დოლარზე და რობერტ ჰანსენზე ვიტყვი, რომ მთელი აი ამ წლების განმავლობაში, რაც რობერტ ჰანსენი მუშაობდა და აქ ძალიან ხანგრძლივ პერიოდზეა საუბარი 1979 წლიდან 2001 წლამდე, პატარა შესვენება კი ჰქონდა, ამაზე მოგიყვებით, მაგრამ ისეთი გრძელი პერიოდია, სულ მიიღო დაახლოებით $1,500,000 დოლარი. ისევე როგორც ეიმსი იღებდა როგორც კეშს, როგორც ესე იგი ფულს, ასევე ბრილიანტებს. მაგრამ ეიმსისგან განსხვავებით, აი რა მინდა ვთქვა,
იქ მთავარი იყო ფული. სხვა არაფერი არ აინტერესებდა. ჰანსენი სულ სხვა ტიპაჟი იყო ჯაშუშის. აქ არც იდეოლოგიაზე იყო საუბარი. არ იყო საუბარი იმაზე, რომ იგი იყო გატაცებული რაღაცა კომუნისტური იდეებით. სუპირიქით, იქედან გამომდინარე, რომ იყო კათოლიკე, მორწმუნე, დადიოდა ეკლესიაში, ძალიან კარგად იცოდა რა დამოკიდებულება იყო საბჭოთა კავშირში რელიგიის მიმართ. ამიტომ ესეც გამოირიცხა, მაშინ რა? აი რამ უნდა აიძულოს ადამიანი, რომ ეს ნაბიჯი გადადგას. საკუთარი ამბიციები, ბავშვობიდან წამოსული კომპლექსები და სურვილი, რომ გახდეს მნიშვნელოვანი ადამიანი. შემდეგ უკვე როდესაც რობერტ ჰანსენს ამ სპოილერს გავაკეთებ, დაიჭერენ, ერთ-ერთი ჟურნალისტი მასზე წერდა, რომ რობერტ ჰანსენს საკუთარი თავი ღმერთი ეგონა. ის იჯდა თავის კაბინეტში, FBI-ში და სიამოვნებას იღებდა იმის გამო, რომ აკონტროლებდა იმას, როგორც თვითონ ეგონა, რაც ხდებოდა აი ამ ორ უზარმაზარ ქვეყანაში, საბჭოთა კავშირში და შემდეგ რუსეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხო, სხვადასხვა მიზეზები აქვთ ადამიანებს, რატომ მიდიან ამაზე, რატომ ღალატობენ თავის სამშობლოს, ან რატომ საერთოდ ზოგადად რატომ უნდებათ, რომ გახდნენ ჯაშუშები. ჰანსენი, ისევე როგორც ოლდრიჩი, ძველებური მეთოდებით მუშაობდა. აი ეს სამალავი ადგილები, რაღაც მინიშნებების დატოვება, ძველებური მეთოდი იყო. ასე გადასცემდა რობერტ ჰანსენი ინფორმაციას. მაგრამ საინტერესო ფაქტი ისიც არის, რომ რობერტ ჰანსენი, რომელიც ზოგადად ძალიან ფრთხილი, პედანტი ადამიანი იყო, მას არ უთქვამს თავისი ნამდვილი სახელი და გვარი, ესე იგი თავისი მოსკოველი კურატორებისთვის და წარმოადგინა თავი როგორც რამონ გარსია. ეხლა ალბათ ესმოდათ KGB-ში, რომ შეიძლება ეს არ იყოს მისი ნამდვილი სახელი და გვარი, მაგრამ ნამდვილი სახელი და გვარი არ უთქვამს. რამონ გარსია. როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა 1991 წელს, რობერტ ჰანსენმა დროებით შეწყვიტა ყველანაირი კონტაქტები რუსულ დაზვერვასთან, მიხვდა რომ იქ ძალიან არასტაბილური სიტუაცია იყო, ბევრი ცვლილებები, შეიძლება ესეც აი მის აი ამ სიფრთხილეს უკავშირდებოდა, რადგან თვლიდა რომ რაღაცა ეს გაგრძელება მუშაობის შეიძლება იყოს რისკის შემცვლელი. ამიტომ შეწყვიტა, მაგრამ განაახლა 1999 წელს ისევ თვითონ როდესაც მეტნაკლებად დაალაგდა უკვე სიტუაცია და 99-ში ხა ვიხსენებ რა პერიოდია, ეს არის პერიოდი, როდესაც პუტინი არის ჯერ უშიშროების მინისტრი, შემდეგ პრემიერ-მინისტრი და შემდეგ 99 წლის 31 დეკემბერს ელცინი ყველას ეტყვის, რომ აპირებს გადადგომას და მისი ამ პოსტზე მას შეცვლის ვლადიმერ პუტინი და 2000 წელს უკვე დაიწყება პუტინის დაუსრულებელი პრეზიდენტობა რუსეთში. 99 წლიდან, როდესაც რობერტ ჰანსენმა განაახლა ეს თავისი საქმიანობა ორმაგი აგენტის როლში, FBI-ში უკვე გაუჩნდათ გარკვეული ეჭვები. ეს ყოველთვის ესე ხდებოდა, იმიტომ რომ ეს ადამიანები იმდენად მნიშვნელოვან საიდუმლო ინფორმაციას გასცემდნენ და გადასცემდნენ, ამ შემთხვევაში მოსკოვში, რომ ბუნებრივია, რომ მეორე მხარეს უჩნდებოდა ეჭვი, რომ მათ ყავთ აგენტი მათ რიგებში, იმიტომ რომ იმდენად ესე იგი კლასიფიცირებულ, როგორც თვითონ ამბობენ, ინფორმაციაზე ჰქონდა წვდომა, რომ რაღაცა ეს წრე ადამიანების, რომლებსაც ჰქონდათ ეს ინფორმაცია, ან წვდომა ამ ინფორმაციაზე იყო არც თუ ისე დიდი. თავიდან დაიწყო გამოძიება, ამ გამოძიებაში იყვნენ ჩართული როგორც FBI-ის თანამშრომლები, ასევე CIA-ის თანამშრომლები და თავიდან შეადგინეს CIA, ამ CIA-ში შედიოდა დაახლოებით 200 ადამიანი. პოტენციური მოღალატე, პოტენციური
ორმაგი აგენტი. ამ დროს რობერტ ჰანსენზე არანაირი ეჭვი თავიდან არც ჰქონდათ, იმიტომ რომ რობერტ ჰანსენი ესეთი კათოლიკე, მეოჯახე, მეგობრებიც ყავდა, პედანტი, ხო, ანალიტიკოსი, რომელსაც კიდევ ერთხელ აი ეს ამბიცია ჰქონდა, რომ უფრო მაღალი თანამდებობა დაეკავა, უფრო ესეთი აგენტი ყოფილიყო, ან დეპარტამენტის უფროსი ყოფილიყო, მაგრამ გარკვეული კარიერული ზრდა მასაც ჰქონდა. 90-იანი წლების ბოლოს ის გახდა დამაკავშირებელი FBI-ში, რომელიც აკავშირებდა, ესე ვთქვათ, FBI-ს და სახელმწიფო დეპარტამენტის მუშაობას. იმ წლებში მან დაუმატა სახელები და გვარები აგენტების იმ სიას, რომელიც იქამდეც გადასცა და უფრო მეტ ინფორმაციას გადასცემდა ამერიკის ბირთვულ პროგრამაზე. ძალიან მოგრძალებულად ცხოვრობდა. ესეც არის განსხვავება ულდრიჩ ეიმსთან. ცოლი 6 შვილი ყავდათ მათ. ესეთი სამაგალითო ოჯახი შეიძლება ითქვას. და ის რაც მოხდა 1994 წელს, როდესაც დააკავეს ოლდრიჩ ეიმსი, მისთვის, რობერტ ჰანსენისთვის, ნამდვილად იყო good news. რატომ? იმიტომ რომ ბევრი აი ის ჩავარდნა, ბევრი პრობლემა, რაც უჩნდებოდა CIA-ს და FBI-ს, მიაწერეს ოლდრიჩ ეიმსს. აი ჩათვალეს რომ აი ეს ამ ოპერაციის ჩავარდნა, იქ რაღაცა პრობლემები, აგენტების აღმოჩენა მოსკოვში, ყველაფერი პრაქტიკულად არის ოლდრიჩ ეიმსის ბრალი. მაშინ, როდესაც კი იმასაც ჰქონდა ბრალი, მაგრამ ნაწილობრივ ეს იყო ნამდვილად რობერტ ჰანსენის პასუხისგებლობა. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა აი 90-იანი წლების 2000 წელს ესე ვიტყოდი. ჯერ ეს ერთ-ერთ რუს აგენტს, რომელიც მუშაობდა ამერიკულ დაზვერვაზე, ხელში ჩაუვარდა რუსული სპეცსამსახურების დოსიე. სადაც იყო აღწერილი მათი აგენტის მუშაობა ვაშინგტონში. არ იყო ნახსენები არც სახელი, არც გვარი, მაგრამ იყო ძალიან ბევრი მინიშნება, რამაც დააფიქრა უკვე აი ამ გამოძიებაში ჩართულ ადამიანებს იმაში, რომ ეს შეიძლება რობერტ ჰანსენი ყოფილიყო. 200 კაციანი სია შემცირდა დაახლოებით 20 ადამიანამდე. შემდეგ კიდევ უფრო შემცირდა და პრაქტიკულად 2000 წლის ბოლოსკენ FBI-ში და CIA-ში პრაქტიკულად დარწმუნდნენ იმაში, რომ ეს აგენტი არის რობერტ ჰანსენი. მაგრამ რუსებისგან განსხვავებით, მათ ჭირდებოდათ უტყუარი მტკიცებულება. ერთ-ერთი ესეთი მტკიცებულება იყო ის, რომ აი უკვე სხვამ უпростоრეთ რუსმა აგენტმა, რომელიც ასევე მუშაობდა ამერიკაზე, მათ გადასცა პოლიეტილენის პაკეტი, რომელზეც იყო რობერტ ჰანსენის თითების ანაბეჭდები. მაგრამ მაინც ისინი თვლიდნენ, იმიტომ რომ ამერიკულ სასამართლო სისტემაზე ვსაუბრობთ. ესე ადამიანს ვერ გაასამართლებ, ვერ დაუმტკიცებ, თუ ძალიან მყარი პოზიციები არ აგაქვს, ხო? ამ ბრალდებაში. ამიტომ ისინი ელოდებოდნენ იმას, რომ დაეჭირათ რობერტ ჰანსენი ინფორმაციის გადაცემის პროცესში. 2000 წლის ნოემბრისთვის მას დაუნიშნეს ახალი ხელმძღვანელი, იმ დეპარტამენტის ხელმძღვანელი, სადაც რობერტ ჰანსენი ანალიტიკოსად მუშაობდა. და გარდა ამისა, კიდე დანიშნეს ახალგაზრდა აგენტი, როგორც შემდეგ გაირკვა, რომელიც ძალიან კარგად ერკვეოდა კომპიუტერებში და IT ტექნოლოგიებში. ახლა რობერტ ჰანსენს თავიდან არანაირი ეჭვი იმასთან ამ ორ ადამიანთან დაკავშირებით არ ქონდა და ვერც წარმოიდგენდა, რომ ორივე იყო ჩართული გამოძიებაში რობერტ ჰანსენის წინააღმდეგ. იმ ადამიანის, რომელიც გახდა ესეთი ფიქტიური
ხელმძღვანელი რობერტ ჰანსენის სახელი და გვარი იყო რიჩარდ გარსია. აი წარმოუდგენელი დამთხევა არის, რადგან რობერტ ჰანსენის კოდური, არ ვიცი, შპიონური, ჯაშუშური ზედმეტსახელი რამონ გარსია იყო და სხვათა შორის ამის შესახებ ნამდვილად არ იცოდნენ, ეს უკვე მერე გაირკვევა, როდესაც რობერტ ჰანსენს დაიჭერდნენ. და ამ დროს, როდესაც რიჩარდ გარსია რაღაცა დავალებებს აძლევდა რობერტ ჰანსენს, მის მანქანაში ჩაატარეს ჩხრეკა და იქ სხვათა შორის აღმოაჩინეს დოკუმენტები გრიფით საიდუმლო, კლასიფიცირებულ ინფორმაციაზე იყო საუბარი, მაგრამ ესეც არ იყო საკმარისი, აი სულ ელოდებოდნენ იმას, როდის გადასცემს რობერტ ჰანსენი რაღაცა ინფორმაციას რუსებს. ან როდის დამალავს აი ამ ინფორმაციას რაღაცა ამ სამალავ ადგილას. მაგრამ ერთ-ერთი ესეთი გასვლის დროს, როდესაც გარსიამ დააბარა რაღაცა და რობერტ ჰანსენი უნდა გასულიყო ოფისიდან, ერიკ ონილმა მისმა, ესე იგი, თანამშრომელმა მოახერხა ინფორმაციის გადმოწერა პატარა Palm Pilot-იდან. არის Palm Pilot-ი 2000 წელზეა საუბარი. ეს არის მომავალი BlackBerry-ის მამა. ანუ BlackBerry-მდე, ესე იგი, იმდროინდელი smartphone-ი, Palm Pilot-ი, სადაც რობერტ ჰანსენი თურმე, რომელიც ასევე ძალიან კარგად ერკვეოდა IT ტექნოლოგიებში, ინახავდა საიდუმლო ინფორმაციას. და ერიკ ონილმა მოახერხა და ეს ინფორმაცია გადმოწერა. აი, წამები რჩებოდა, სანამ რობერტ ჰანსენი შევიდა კაბინეტში და ერიკ ონილმა დაამთავრა ამ ინფორმაციის ამოღება მისი პატარა smartphone-იდან. სხვათა შორის ბევრი ფილმია ჯაშუშებზე და მზვერავებზე. პატრეონის პატრეონელებს ჩვენ ასევე შევთავაზებთ ჩემს მიერ შედგენილ სიას. აი, ჩემი აზრით, ყველაზე საინტერესო ფილმების და სერიალების ჯაშუშებზე. ამიტომ შემოგვიერთით პატრეონზე. მაგრამ აქვე დავასახელებ ერთ ფილმს, რომელიც გადაიღეს ესეთი ჯაშუშური ტრილერი, რომელიც გადაიღეს 2007 წელს და გადაიღეს ზუსტად რობერტ ჰანსენზე. მის როლს ფილმში თამაშობს ცნობილი მსახიობი კრის კუპერი. ამ ფილმს ჰქვია ღალატი. იქ არის და კიდე ერთი ძალიან კარგი მსახიობი, რომელიც მე მომწონს, ლორა ლინი. იქ არის აღწერილი უკვე აი ბოლო პერიოდი მისი საქმიანობის, როდესაც FBI-ში და CIA-ში უკვე მიხვდნენ, რომ რობერტ ჰანსენი არის მოღალატე და აი ერიკ ონილმა, როგორც ესე იგი ჩაატარა ეს ოპერაცია. მოკლედ საინტერესო ფილმია, ესეთი გირჩევთ რომ ნახოთ. 2001 წლის თებერვლისთვის უკვე აი ამ ოპერაციაში რობერტ ჰანსენის დაჭერის ოპერაციაში და გამოვლენის ოპერაციაში უკვე იყო და ჩართული დაახლოებით 300 აგენტი, FBI-ის და CIA-ის აგენტი. ისინი ელოდებოდნენ იმას, რომ ჰანსენი მივიდოდა რაღაცა გარკვეულ ადგილას და სამალავში დატოვებდა ინფორმაციას, საიდუმლო დოკუმენტებს რუსი კურატორებისთვის, რაც მან გააკეთა. მისი დაჭერა მოხდა 2001 წლის თებერვალში, როდესაც ის მივიდა ერთ-ერთ პარკში, დატოვა ეს ინფორმაცია და ზუსტად იმ მომენტში დააკავეს. მან აღიარა თავისი დანაშაული შტატის ესე იგი კანონებით მას ემუქრებოდა სიკვდილით დასჯა, მაგრამ იგი ისევე როგორც ოლდრიჩ ეიმსი შევიდა გარიგებაში გამოძიებასთან და აღიარა თავისი დანაშაული, აღიარა რომ მუშაობდა რუსეთის ჯერ საბჭოთა კავშირის, შემდეგ რუსეთის დაზვერვაზე, კგბ-ზე, გრუ-ზე და ამიტომ შემდეგ გაიმართა სასამართლო პროცესი და ამიტომ მას მიუსაჯეს სამუდამო პატიმრობა. 2023 წლის 5 ივნისს რობერტ ჰანსენის ცხედარი იპოვეს 79 წლის რობერტ ჰანსენის ცხედარი იპოვეს მის საკანში.
ექიმებმა დაასკვნეს, რომ გულის უკმარისობით გარდაიცვალა, არანაირი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა სხვა მიზეზი იყო, არ გაჩენიათ. აი ესეთი საინტერესო ადამიანი იყო, როგორც გითხარით, მისი მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო საკუთარი ამბიციები. თვლიდა, რომ არ არის საკმარისად დაფასებული საკუთარ სამსახურში, FBI-ში, ძალიან უკმაყოფილო იყო ამით და ამან გადაადგმევინა ესეთი ნაბიჯი. ჰანსენზე, ისევე როგორც ოლდრიჩზე, დაიწერა არაერთი წიგნი, გადაიღეს დოკუმენტური, აგერ მხატვრული ფილმებიც და ხო, კიდევ ერთხელ დაზვერვის სპეციალისტები თვლიან, რომ მან უზარმაზარი ზიანი მიაყენა FBI-ს და ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვას. იმისთვის, რომ მოვყვეთ შემდეგ გმირზე, ჩვენი სიის მე-6 ნომერზე, ისევ უნდა გადავინაცვლოთ სხვა პერიოდში. ჩვენი შემდეგი გმირი, ძალიან ცნობილი ჯაშუში, მზვერავი, არის კიმ ფილბი. ორმაგი აგენტი, რომელიც იდეოლოგიური მოსაზრების გამო გახდა ჯაშუში. კიმ ფილბი დაიბადა 1912 წელს, დაიბადა ინდოეთში. რადგან მამამისი, ბრიტანელი არისტოკრატი, სენ ჯონ ფილბი, მუშაობდა ინდოეთში და იყო მეფე იბ საუდის მრჩეველი, ბრიტანელი მრჩეველი. პატრა კიმ ფილბი სულ ცოტა ხნის განმავლობაში ცხოვრობდა ინდოეთში, მაგრამ შემდეგ გააგზავნეს დიდ ბრიტანეთში და იზრდებოდა ბებიასთან, ასევე არისტოკრატთან. შემდეგ დადიოდა ისეთ პრივილეგირებულ სკოლაში, ვესტმინსტერის სკოლაში და 1929 წელს ჩააბარა კემბრიჯის უნივერსიტეტში. აი კემბრიჯის უნივერსიტეტში 20-ან, 30-ან წლებში, როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, იყო ძალიან პოპულარული კომუნისტური, სოციალისტური იდეები. აი ამ იდეებით, ესე იგი, გატაცებული იყო ახალგაზრდა სტუდენტი კიმ ფილბი. 1933 წელს კიმ ფილბი დროებით გადავიდა საცხოვრებლად ვენაში, ავსტრიაში. რატომ? კემბრიჯის კურსდამთავრებული კაცი გაეგრძელებინა მუშაობა? არა, გადავიდა საცხოვრებლად ვენაში, რათა მიიღო მონაწილეობა და ემუშავა საერთაშორისო ფონდში, ორგანიზაციაში, რომელიც ეხმარებოდა რევოლუციის, ესე იგი, რევოლუციისთვის მებრძოლებს. წარმოუდგენელი ამბავია, მაგრამ ესე, იყო პოპულარული ეს იდეები. შემდეგ გაჩნდა საშიშროება, რომ ავსტრიას ფაშისტები, გერმანელები აიღებდნენ, ამიტომ დაბრუნდა დიდ ბრიტანეთში, მაგრამ დაბრუნდა შეყვარებულთან ერთად. რატომ? იმიტომ რომ შეუყვარდა ვენაში, გაიცნო და შეუყვარდა ვინმე ლიცი ფრიდმანი. ებრაელი ახალგაზრდა ქალი, რომელიც იყო ადგილობრივი კომუნისტური პარტიის ძალიან აქტიური წევრი. 34 წელს ლიცი ფრიდმანი და კიმ ფილბი დაქორწინდა. მაგრამ ზუსტად იმ პერიოდში მოხდა არანაკლებ მნიშვნელოვანი ამბავი კიმ ფილბის ცხოვრებაში. 34 წელს იგი შეხვდა ადამიანს, რომელსაც ერქვა არნოლდ დეიჩი. ზედმეტ სახელად აგენტი ოტო. არნოლდ დეიჩი იყო ძალიან ცნობილი, შემდეგ უკვე ძალიან ცნობილი, ეგრეთ წოდებული კემბრიჯის ხუთეულის დამაარსებელი. რა არის კემბრიჯის ხუთეული? დარწმუნებული ვარ, რომ ვინც გვიყურებს, ვინც გვისმენს, ზოგი სახელი შეიძლება ამ სიიდან სულ უცნობი იყო თქვენთვის და ახალი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კემბრიჯის ხუთეულზე ნამდვილად გსმენიათ. კემბრიჯის ხუთეული იყო ესეთი ჯგუფი, სადაც შედიოდა 5 ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი, კემბრიჯის კურსდამთავრებულები, ყველანი ცნობილი არისტოკრატიული ოჯახების, ესე იგი, წარმომადგენლები
რომლებიც მუშაობდნენ საბჭოთა დაზვერვაზე. კემბრიჯის ხუთეულის წევრები Kim Philbys გარდა და ამ ხუთეულში Kim Philby მოახვედრა ზუსტად Arnold Deutschმა, ასევე შედიოდნენ Anthony Blunt-ი, Guy Burgess-ი, Donald McLean-ი და John Cairncross-ი. აი ეს ხუთი ადამიანი, ხუთი ცნობილი გვარის, არისტოკრატების, ესე იგი, აი ამ ოჯახების წარმომადგენლები, ხო, გატაცებულები იყვნენ სოციალიზმის, კომუნიზმის იდეებით. ამ გარკვეული როლი იმანაც ითამაშა, რომ ფაშიზმი სულ უფრო და უფრო მძლავრდებოდა ევროპაში, რაც ბუნებრივი არ მოწონდა. აი ესენი გახდნენ შემდეგ, ესე იგი, საბჭოთა კავშირის აგენტები. ზვერავები. ესპანეთში სამოქალაქო ომის პერიოდში Kim Philby მუშაობდა ჟურნალისტად, სადაც აშუქებდა სამოქალაქო ომს. სხვათა შორის ეს იდეა მიაწოდა Arnold Deutschმა, აშუქებდა, რადგან გახდა ბრიტანული გაზეთი The Times-ის კორესპონდენტი. ეს სამსახური, ეს საქმიანობა ძალიან მოწონდა. განათლებული კაცი იყო, მშვენიერ სტატიებსაც წერდა, მაგრამ მაინც მას ეს მთელი მისი გონება იყო დაკავებული იმით, რომ უნდა გამختارიყო ნამდვილი აგენტი, ნამდვილი მზვერავი. ჟურნალისტიკა და ჟურნალისტად მუშაობა, დღეს ჩვენ მოგიყევით, ხო, იგივე რიხარდ ზორგე ჟურნალისტად მუშაობდა, ხო? გავს ეს ორი პროფესია ერთმანეთს, ხო გითხარით, კონტაქტები, ამიტომ ხალხს არ უჩნდება შეკითხვები, რატო ხვდები ვიღაცებს, რატო ეკითხები, კითხვების დასმა, ინფორმაციის მიღება, ხო? აი ორივე პროფესიაში ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ Kim Philby, რომელსაც არაჩვეულებრივი კომუნიკაციის უნარები ჰქონდა, ძალიან მარტივად შედიოდა კომუნიკაციაში სხვადასხვა ადამიანებთან, არ გაუჭირდა, რომ სამხედრო აღალჩინოსნები, დიპლომატიური წრეების წარმომადგენლები, აი ეს იყო ის წრე, ვისთანაც მას ჰქონდა ურთიერთობა და ინფორმაციასაც იღებდა. და რაღაცა გარკვეულ მომენტში მან გაიცნო დიდი ბრიტანეთის დაზვერვის თანამშრომლებიც. ერთ-ერთი ესეთი ადამიანი, რომელიც Kim Philbym გაიცნო იმ წლებში, იყო ბრიტანული დაზვერვის Mi-6-ის თანამშრომელი, რომელიც კურირებდა უცხო აგენტებს, ესე იგი, რომლებიც მუშაობდნენ Mi-6-ზე. ორი ახალგაზრდა კაცი ძალიან დამეგობრდნენ და იმ, ესე იგი, Mi-6-ის ზვერავს, ჰქონდა სისუსტე, ისევ და ისევ ალკოჰოლი უყვარდა. და ამიტომ აი ამ სმის დროს ბევრს საუბრობდნენ და ის რაღაცა გარკვეულ საიდუმლო ინფორმაციასაც გასცემდა. ბევრს საუბრობდნენ. Kim Philby კი ძალიან ყურადღებით უსმენდა, მერე ამას ყველაფერს იწერდა და გადასცემდა მოსკოვში. მისი საქმიანობა, როგორც ჟურნალისტის საქმიანობა, შეამჩნიეს Mi-6-შიც და ეს იყო მისი, ესე ვთქვათ, თუ არა დავალება, მისი სურვილი, რომ Mi-6-ში დაეწყო მუშაობა, რათა უფრო მეტ ინფორმაციაზე და საიდუმლო ინფორმაციაზე ქონოდა წვდომა. Mi-6-ში შეამჩნიეს და უკვე 1940 წელს და მას ეს ძალიან უნდოდა, აიყვანეს სამსახურში. ამასობაში ევროპაში უკვე მიმდინარეობს, დაიწყო უკვე მეორე მსოფლიო ომი. და Kim Philby მუშაობს Mi-6-ზე. 1942 წელს, სულ რაღაცა 2 წელიწადში, იმის მერე რაც Philby მიიღეს სამსახურში, იგი დააწინაურეს და Philby გახდა კონტრდაზვერვის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე. არავისში მისი ფიგურა არ იწვევდა არანაირ ეჭვს. ეხლა როგორ უნდა გამოეწვია? არისტოკრატიული წარმოშობა, ცნობილი გვარის, შვილი და წარმომადგენელი იყო. გადასარევი განათლება კემბრიჯში დაამთავრა, არაჩვეულებრივი დახვეწილი მანერები, უამრავი ნაცნობი მეგობარი. ეხლა როგორ უნდა ეფიქრათ, რომ აი ეს ადამიანი შეიძლება მოსკოვში გადასცემს რაღაცა ინფორმაციას? არა და არა. მიდის ომი და აი აქ უკვე უმნიშვნელოვანესია მისი საქმიანობა როგორც მზვერავის.
მე ახლა ბევრი არ შეიძლება ზოგადად იმასაც ვიტყვი, რომ ყველა იმ პერსონაჟზე, იმ ადამიანზე, რომელსაც დღეს და მასწინასაც გიყვებოდით, შეიძლება ცალკე ეპიზოდი გაკეთდეს, იმდენია მათზე მოსაყოლი, ნამდვილად. მაგრამ რადგან არ გვაძლევს საშუალებას დრო და გადავწყვიტეთ ესეთი შვიდეული შეგვედგინა, ამიტომ მე მინდა გავამახვილო ყურადღება ამ ადამიანების ბიოგრაფიაში ყველაზე მნიშვნელოვან ეპიზოდებზე, მომენტებზე და იმ ინფორმაციაზე, რომელსაც ესენი გადასცემდნენ. კიმ ფილბის შემთხვევაში ერთ-ერთი ესეთი ეპიზოდი მოხდა 1953 წელს. მაშინ ჰიტლერი ამზადებდა დიდ სამხედრო ოპერაციას, რომელსაც დაარქვეს ციტადელი. ბრძოლები უნდა გამართულიყო კურსკთან, საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. კიმ ფილბიმ გაიგო, რომ ის ტანკები, რომლებსაც გამოიყენებდნენ გერმანელები, მათ ჰქონდათ იმდენად ძლიერი ჯავშანი, რომ არსებული საბჭოთა შეიარაღება ვერ მოერეოდა. ამიტომ, როდესაც კიმ ფილბიმ გადასცა ეს ინფორმაცია, რომელიც სტალინამდე მიდიოდა და სტალინს სხვათა შორის სტალინმა იცოდა კიმ ფილბის შესახებ და ძალიან ჯეროდა მისი ზორგესგან განსხვავებით და ამიტომ შექმნეს ახალი, ესე იგი, რაღაცა შეიარაღება, რომელსაც იყენებდნენ გერმანული ვეფხვების წინააღმდეგ. ეს ინფორმაცია ციტადელის შესახებ და აქ თავარი კიდევ იყო ოპერაციის დაწყების დრო და ადგილი ჰქონდათ ბრიტანელებს, ანუ ჰქონდა ჩერჩილს, მაშინდელ ბრიტანეთის მაშინდელ პრემიერ-მინისტრს, მაგრამ ჩერჩილი არ უზიარებდა ამ ინფორმაციას იოსებ სტალინს. სამაგიეროდ ამ ინფორმაციას სტალინს გადასცემდა ბრიტანელი ჯაშუში კიმ ფილბი. ოპერაცია ციტადელი გერმანელებისთვის დანცუდად დასრულდა და შეიძლება ითქვას, რომ აი ბრძოლებმა კურსკთან პრინციპში რაღაცა სერიოზული გარდატეხა შეიტანეს მთელი ომის მსვლელობაში. ციტადელის ჩავარდნის გარდა კიმ ფილბი ბევრ სხვა, ესე იგი, უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას გადასცემდა მოსკოვში. პირადად სტალინი ეცნობოდა ამ ინფორმაციას და ზუსტად ამიტომ, როდესაც 1953 წელს ჩატარდა შეხვედრა თეირანში, მაშინ იქ შეხვდნენ საბჭოთა კავშირის, დიდი ბრიტანეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერები, სტალინს ბევრად უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდა, ვიდრე ჩერჩილს და რუზველტს. ბრიტანელებს და ამერიკელებს უკვდათ კიდევაც საიდან ჰქონდათ საბჭოთა დელეგაციის წევრებს და სტალინს პირველ რიგში ამდენი დეტალი და ესეთი ინფორმაცია. ხო, ამის უკან ისევ და ისევ კიმ ფილბი იდგა. მთლიანობაში, რამდენადაც ისტორიკოსებისთვის არის ცნობილი, მეორე მსოფლიო ომის განმავლობაში კიმ ფილბიმ 914 საიდუმლო შეტყობინება გადასცა მოსკოვს. უმრავლესობა შეიცავდა უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას. 1954 წელს კიმ ფილბი უკვე დანიშნეს Mi-6-ის მე-9 განყოფილების უფროსად. ეს იყო განყოფილება, რომელიც საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ მუშაობდა. წარმოიდგინეთ, ის დეპარტამენტი, რომელიც მუშაობდა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, აი ამ დეპარტამენტის უფროსი იყო საბჭოთა ჯაშუში. ომის დამთავრება არ ნიშნავდა კიმ ფილბისთვის კარიერის დასრულებას. შემდეგ უკვე, როდესაც დაიწყო ცივი ომი დასავლეთსა და საბჭოთა კავშირის შორის, კიმ ფილბი ძალიან წარმატებულად აგრძელებდა ინფორმაციის გადაცემას მოსკოვში. 1959 წელს კიმ ფილბი დანიშნეს Mi-6-ის ბრიტანული დაზვერვის და ასევე ამერიკული FBI-ის და CIA-ის, აი ამ სამი სამსახურის კოორდინაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელად და გადაიყვანეს სამუშაოდ ვაშინგტონში. უკვე იმ პერიოდში ცივი ომი დაიწყო, მისი მთავარი ამოცანა ოფიციალურ სამსახურში, ანუ Mi-6-ში, იყო კომუნიზმის საფრთხეებთან ბრძოლა.
კიდევ ერთი ირონია, თურმე ვინ ებრძოდა კომუნიზმს ვაშინგტონში. და აქედან გამომდინარე, რადგან ესეთ მაღალ თანამდებობას იკავებდა კიმ ფილბი, მას ჰქონდა წვდომა, ყველაზე საიდუმლო და ყველაზე მნიშვნელოვან ინფორმაციაზე. მაგალითად, ესე კიმ ფილბიმ და იმ ინფორმაციამ, რომელიც მან გადასცა საბჭოთა კავშირში, დიდი როლი ითამაშა იმ მოვლენებში, რომელიც განვითარდა 50-იანი წლების დასაწყისში ალბანეთში. ალბანეთი, ეს ევროპული ქვეყანა, მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ სოციალისტური სახელმწიფო იყო. მაგრამ იყო ეხა ბრიტანულ, ამერიკულ განსაკუთრებით დაზვერვა, სულ ჰქონდა მცდელობები, რომ რაღაცა სიტუაცია შეეცვალა. ამიტომ დაიგეგმა ოპერაცია დივერსანტების, აგენტების გაგზავნა ალბანეთში, რათა მათ მოეწყოთ აჯანყება სოციალისტური წყობის წინააღმდეგ. ამის შესახებ შეიტყო ბუნებრივია კიმ ფილბიმ, შეატყობინა მოსკოვს, ყველა ეს აგენტი დააკავეს და სიკვდილით დასაჯეს. კიდე არის ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდი და აქ ესეთი რასაც ქვია დისკლეიმერი უნდა გავაკეთო. მართალი გითხრათ, არ იყო მარტივი ზოგადად ამ ეპიზოდისთვის მომზადება, იმიტომ რომ 7 ადამიანზე საუბრობთ, ამიტომ ბევრი ფილმი ვნახე, ბევრ მასალას გავეცანი, ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ ის რაც ეხა მინდა მოგიყვეთ, ეხება საქართველოს, მაგრამ ეს ინფორმაცია იყო მხოლოდ ერთ წყაროში, ანუ ერთ წყაროზე დაყრდნობით, რაც არ არის ესეთი საერთაშორისო ჟურნალისტური სტანდარტი, ნამდვილად მოგიყვებით ამ ამბავს. მაგრამ რადგან უკავშირდება საქართველოს, მაინც მინდა მოყვე. თავს ვერ დავდებ იმაზე, რომ ეს ნამდვილად შეესაბამება სინამდვილეს. მოკლედ ამბავი არის ესეთი. 1951 წელი და ბრიტანელ და ამერიკელ ზვერავებს, დაზვერვის სამსახურებს გაუჩნდათ ესეთი ეჭვი, ან იდეა, რომ საქართველოში ძალიან პოპულარულია ანტისაბჭოთა განწყობები. ცოტა უცნაური არის, მაგრამ მაინც. ამიტომ შექმნეს ჯგუფი. ამ ჯგუფში შედიოდნენ ყოფილი კი არა და ქართველი ემიგრანტები, რომლებიც თავის დროზე წავიდნენ საქართველოდან და ცხოვრობდნენ დასავლეთში, ზოგი ევროპაში, ზოგი ამერიკაში. და ეს ადამიანები გააგზავნეს საქართველოში, რათა შეხვედროდნენ ადგილობრივ დისიდენტებს. მაშინ კიმ ფილბი უკვე გადაიყვანეს სამუშაოდ თურქეთში. ეს ადამიანები თურქეთიდან უნდა გადასულიყვნენ საქართველოს საზღვარზე და მოხვედრილიყვნენ საქართველოს, საბჭოთა საქართველოში. მაგრამ რადგან კიმ ფილბიმ შეატყობინა ამის შესახებ მოსკოვს, ყველა ეს ადამიანი დაიჭირეს და ყველა სიკვდილით დასაჯეს. აი, კიდევ ერთხელ, არ ვიცი რამდენად შეესაბამება ეს სინამდვილეს, არცაც სხვაგან არ შემხვედრია. ზუსტად არ ვიცი, რამდენად შეესაბამება სინამდვილეს ის, რომ რაღაც ანტისაბჭოთა განწყობები კი სულ იყო საქართველოში ნამდვილად, მაგრამ 51 წელს სტალინი ჯერ ცოცხალია, არ ვიცი, მაგრამ საინტერესო ფაქტია, სხვა შორის რუსული სპეცსამსახურების ყოფილი მაღალჩინოსანი ყვებოდა ამ ამბავს. ამ დროს, როგორც გითხარით, ფილბი უკვე გადმოიყვანეს ვაშინგტონიდან თურქეთში, სადაც ხელმძღვანელობდა, ესე იგი, კონტრდაზვერვის დეპარტამენტს, მიექვსის კონტრდაზვერვის დეპარტამენტს. პირველად იმაზე, რომ კიმ ფილბი შეიძლება იყოს ორმაგი აგენტი, მიექვსში დაფიქრდნენ 50-იანი წლების დასაწყისში. როგორც გითხარით, იქამდე საერთოდ ეჭვიც არ უჩნდებოდათ მისი პერსონიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე რა ადამიანი იყო და როგორი ბექგრაუნდი ჰქონდა. მაგრამ რა მოხდა 1951 წელს? მაშინ
კემბრიჯის ხუთეულის დანარჩენი 4 წევრი აგრძელებდა პარალელურად მუშაობას და ისინიც, როგორც კიმ ფილბი, ნიშნულოვან საიდუმლო ინფორმაციას გადასცემდნენ მოსკოვში. მაგრამ 51 წელს კემბრიჯის ხუთეულის 2 წევრი, კერძოდ გაი ბერჯესი და დონალდ მაკლეინი გადავიდნენ, უბრალოდ გადაიყვანეს და მათი გაქცევა ცალკე კინოა. მართლა რომ გითხრათ, დღეს ამაზე არ ვისაუბრებ, თუ დაინტერესდებით, ძალიან საინტერესო ამბავია, როგორ ესე იგი გაიქცნენ დიდი ბრიტანეთიდან და აღმოჩნდნენ საბჭოთა კავშირში. იქ რაღაცა ფინეთის, ბევრი ქვეყანა გაიარეს, გამოიარეს, ბოლოს აღმოჩნდნენ ყოფილ ჩეხოსლოვაკიაში და უკვე სოციალისტური ჩეხოსლოვაკიიდან გადავიდნენ საბჭოთა კავშირში. და ამის შესახებ, გაიგეს ბრიტანელებმაც მიექვსი, გაირკვა, რომ ეს ორი ადამიანი ესენი იყვნენ აგენტები. და ეჭვი გაჩნდა იმის გამო, რომ კიმ ფილბი და გაი ბერჯესი და დონალდ მაკლეინი ძალიან მეგობრობდნენ. მათ სამსახურეობრივი მეგობრობაც და სიახლოვეც აკავშირებდა და ისიც რომ სამივე მუშაობდა საბჭოთა კავშირზე. ამიტომ ეს პირველი ეჭვი კიმ ფილბის შესახებ გაუჩნდა 50-იანი წლების დასაწყისში. ამიტომ ამ გაქცევის შემდეგ კიმ ფილბი დაიბარეს უკვე ლონდონში, იქ დაკითხეს არაერთხელ, რამდენჯერმე და ყოველი შემდეგი დაკითხვა სულ უფრო და უფრო მკაცრი იყო. მაგრამ ვერაფერი ვერ მიიღეს. არანაირი მტკიცებულება, აღიარებაზე არ იყო ლაპარაკი, კატეგორიულად უარყოფდა ყველაფერს ფილბი. ამიტომ გაუშვეს, მაგრამ სამსახურიდანაც გაუშვეს. ეს მოხდა 1955 წელს. მაგრამ გაკვირვებული დავრჩი მე. 56-ში სულ რაღაც 1 წელიწადში. უკან მიიღეს მიექვსი. იცით რა, აქ დიდი როლი მის კარიერულ ზრდაში, ზოგადად იმაში, რა თანამდებობას იკავებდა, ითამაშა მისმა მეგობარმა ნიკოლას ელიოტმა. ადამიანმა, რომელსაც, წარმოუდგენლად სუფთა რეპუტაცია ჰქონდა მიექვსი, იყო რაღაც ბევრი დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ძალიან ახლო მეგობარი კიმ ფილბის. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, 56 წელს კიმ ფილბი დააბრუნეს სამსახურში და მალევე გააგზავნეს ახალი დავალებით, ოფიციალური დავალებით, როგორც მიექვსის აგენტი ბეირუთში. იქ ესე იგი მუშაობდა როგორც გაზეთ Observer-ის და ჟურნალ Economist-ის კორესპონდენტი. მაგრამ მაინც უთვალთვალებდნენ. რაღაცა ეჭვი, რაღაცა გარკვეული დარჩა. თუმცა თავისუფლად მუშაობდა ნიკოლას ელიოტიც ეხმარებოდა ყველაფერში და ამიტომ კიმ ფილბიმ იქ უკვე ბეირუთში გააგრძელა, ესე იგი თავისი ჯაშუშური საქმიანობა და გადასცემდა ინფორმაციას საბჭოთა კავშირს. ამ დროს ლონდონში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ლონდონში და თელ-ავივში. ორ დედაქალაქში. ჯერ ეს ერთი ლონდონში მიექვს ჩაბარდა კგბ-ს აგენტი, ვინმე ანატოლი გოლიცინი. ანატოლი გოლიცინს ჰქონდა ესეთი საინტერესო ინფორმაცია და მან ზუსტად კიმ ფილბის გვარი არ დაუსახელებია, მაგრამ პრინციპში ბევრი რამ მოყვა იმ აგენტზე, რომელიც კგბ-ზე მუშაობდა. რაც შეეხება მოვლენას თელ-ავივში, იქ მიექვსის წარმომადგენელს, ერთ-ერთს, ასევე აგენტს, შეხვდა ვინმე ფლორა სოლომონი, ებრაელი ქალბატონი, რომელიც სარგებლობდა ნდობით ბრიტანული დაზვერვის. ერთ-ერთი საუბრის დროს ფლორა სოლომონმა ბრიტანელ ზვერავს, აგენტს, მოუყვა, რომ ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის დროს კიმ ფილბი და აქ უკვე პირდაპირ სახელი და გვარი თქვა, ცდილობდა მის რეკრუტირებას. სთავაზობდა, ესე იგი, სამსახურს, რათა ფლორა სოლომონს ემუშავა რუსეთის დაზვერვაზე.
ხო, იქ უკვე ეს იყო პრინციპში საკმარისი იმისთვის, რომ ბრიტანელებს მი-5, მი-6 გაჩენო და უკვე არა უბრალოდ ეჭვი, არამედ პრაქტიკულად უტყუარი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, როგორი დაუჯერებელი არ უნდა ყოფილიყო, იმასთან დაკავშირებით, რომ კიმ ფილბი ორმაგი აგენტი იყო. ამ საქმის გამოძიება ესეც უცნაური მომენტია. დაავალეს არა ვიღაცა სხვა გამომძიებელს ან აგენტს, არამედ ისევ და ისევ კიმ ფილბის მეგობარს ნიკოლას ელიოტს. ელიოტმა რამდენიმე საუბარი შეხვედრა გამართა ფილბისთან, ამ საუბრების დროს იგი ცდილობდა გაერკვია მტკიცებულება მოეპოვებინა იმასთან დაკავშირებით, რომ კიმ ფილბი გადასცემდა ინფორმაციას საბჭოთა კავშირში. შეიძლება ითქვას, რომ ეს ინფორმაცია მიიღო მან, მაგრამ აი ზუსტად იმ მომენტში, როდესაც აი კიმ ფილბი პრინციპში უნდა დაეჭირათ ეს კაცი და დაეკავებინათ, ნიკოლას ელიოტი უცებ მიდის მივლინებით თურქეთში, ბეირუთიდან. კიმ ფილბი ხვდება, რომ მის დაჭერამდე ძალიან ცოტა ხანი რჩება. ამიტომ 1973 წლის 23 იანვარს კიმ ფილბი, რომელიც რაღაცა წვეულებაზე უნდა მისულიყო, მიდის პორტში და ჯდება საბჭოთა სატვირთო გემზე და ესე გაიქცა საბჭოთა კავშირში. თავისი ცხოვრების ბოლო 25 წელი ცნობილმა ზვერავმა მოსკოვის ცენტრში გაატარა, სადაც მისცეს ბინა. იქ ცხოვრობდა, რამდენიმე წელიწადში გაიცნო ქალბატონი რუფინა პუხოვა, რომელიც გახდა კიმ ფილბის მეოთხე ცოლი, მეოთხე მეუღლე, იქამდე სამი მეუღლე ყავდა, შვილებიც ყავდა, ყველანი ისინი ცხოვრობდნენ, ცხოვრობს კიდევაც დიდ ბრიტანეთში. რუსეთში კიმ ფილბის შეხვდნენ როგორც გმირს და ნამდვილად გმირი იყო მაგათვის პროფესიით ხა აღარ მუშაობდა, მაგრამ თავისი პროფესია ეხმარებოდა იმაში, რომ ემუშავა კონსულტანტად და ამის გარდა კითხულობდა ლექციებს. დაწერა წიგნი, რომელსაც ჰქვია ჩემი საიდუმლო ომი, რაღაც მომენტში ბესტსელერიც გახდა ეს წიგნი. და გარდაიცვალა ინფარქტით 1988 წლის 11 მაისს. აი ამდენი წელი იცხოვრა ამ კაცმა. კიმ ფილბიზე გადაიღეს ფილმები, დაწერეს წიგნები და საბჭოთა კავშირში საფოსტო მარკაც გამოუშვეს. ბევრი ჯილდო, ესე იგი უზარმაზარი პენსია და დაკრძალეს კუნცევის სასაფლაოზე. კიმ ფილბი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, მე ვიტყოდი, მზვერავი კემბრიჯის ხუთეულის ალბათ ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი და ჯაშუში. აი ესე მივედით ჩვენი შვიდეულის, ესე იგი, ბოლო პერსონაჟამდე, მეშვიდე ნომერი, last not least, ოლეგ გორძიევსკი. 1985 წლის 16 ივლისს კგბ-ს პოლკოვნიკი ოლეგ გორძიევსკი მოსკოვის ცენტრში კუტუზოვის პროსპექტზე პურის მაღაზიასთან იდგა. ხელში მას ეჯირა პოლიეტილენის პაკეტი, სუპერმარკეტის Safeways ლოგოთი. ამ დროს პროსპექტზე, იქვე მასთან ახლოს, გაიარა ახალგაზრდა კაცმა, რომელსაც ხელში ეჭირა სხვა პოლიეტილენის პაკეტი, უნივერმაგ ჰეროცის ლოგოთი. ამ კაცმა გორძიევსკის გახედა და მარსის შოკოლადი ჩაკბიჩა. ესე დაიწყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და წარმატებული ოპერაცია ჯაშუშურ სამყაროში, რომელსაც ერქვა ფიმლიკო. იმაზე თუ როგორ ჩატარდა და რითი დასრულდა ეს ოპერაცია, მოგიყვებით ეპიზოდის ბოლოს, ამიტომ გთხოვთ, არ გადართოთ, არ გადაახვიოთ, რადგან უნდა მოგიყვეთ ადამიანზე, რომელმაც
ზოგიერთ სხვისგან განსხვავებით, ისევ და ისევ იდეოლოგიური მოსაზრებების გამო გადაწყვიტა, რომ ეღალატა საკუთარი ქვეყნისთვის და ორმაგი აგენტი გამختارიყო. მაშასე ოლეგ გორძიევსკი. გორძიევსკი დაიბადა 1938 წელს NKVD-ს თანამშრომლის ოჯახში. ანუ KGB-მდე ჯერ NKVD იყო 38 წელს. 62-ში მან დაამთავრა მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების ინსტიტუტი და შემდეგ დაიწყო მუშაობა საბჭოთა KGB-ში. 66-დან 70 წლამდე გორძიევსკი მუშაობდა KGB-ს ერთ-ერთ დეპარტამენტში, რომელიც არსებობდა საბჭოთა კავშირის საელჩოში დანიაში. იქ ცხოვრობდა და იქ მუშაობდა. იქ გორძიევსკი საქმიანობდა როგორც საბჭოთა კავშირის დაზვერვის ოფიცერი, KGB-ს დაზვერვის ოფიცერი. იცით რა, ხო გითხარით, ეს ადამიანი გახდა ორმაგი აგენტი და შემდეგ მუშაობდა, ესე იგი, დასავლურ დაზვერვაზე იდეოლოგიური მოსაზრებების გამო. რამ განაპირობა ეს და ეს ჩვენ შემდეგ უკვე გავიგეთ მისი მემუარებიდან, წიგნებიდან, ინტერვიუებიდან, სადაც გორძიევსკი ამბობდა, რომ ჯერ ეს ერთი დიდი შთაბეჭდილება მასზე მოახდინა იმან, რაც მოხდა 1956 წელს, როდესაც ცნობილ მეოცე ყრილობაზე გამოვიდა ნიკიტა ხრუშჩოვი და პირველად კომუნისტური პარტიის გენერალურმა მდივანმა ილაპარაკა სტალინის კულტზე. მეორე, რაც უმნიშვნელოვანესი ამბავი იყო მისთვის და ეს უკვე არის პერიოდი, როდესაც გორძიევსკი მსახურობს როგორც KGB-ს ოფიცერი, დაზვერვის ოფიცერი დანიაში, საბჭოთა საელჩოში, ის რაც მოხდა პრაღაში 1968 წელს, როდესაც საბჭოთა ჯარებმა სასტიკად ჩაახშეს იქ, ესე იგი, დაწყებული ანტისაბჭოთა გამოსვლები და, ესე ვთქვათ, აჯანყება. აი ზუსტად ამან დააფიქრა NKVD-ს ოფიცრის შვილი და თვითონ KGB-ს თანამშრომელი იმაზე, რომ უნდა ემუშავა დასავლეთზე. აი ზუსტად მაშინ 70-იანი წლების დასაწყისში გორძიევსკი მიიპყრო ბრიტანული Mi-6-ის ყურადღება. 70-იან 80-იან წლებში იგი წარმატებულად მუშაობდა Mi-6-ზე, მისი ზედმეტ სახელი, არ ვიცი, ჯაშუშური ფსევდონიმი იყო Ovation, მაგრამ პარალელურად მისი ოფიციალური სამსახური იყო KGB-ს დაზვერვის ერთ-ერთი დეპარტამენტის უფროსობა, იმ დეპარტამენტის, რომელიც კურირებდა დიდ ბრიტანეთს და სკანდინავიას. ზოგადად გორძიევსკის, სხვებთან ერთად ეძახიან მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მზვერავს. და ნამდვილად ესე იყო. თავისი მეორე მივლინების დროს, როდესაც გორძიევსკი მეორედ გაემგზავრა დანიაში და ეს არის 70-იანი წლების მეორე ნახევარი, როდესაც მან უკვე დაიწყო Mi-6-ზე მუშაობა, ორმაგი აგენტი გახდა, მან დანიაში, კოპენჰაგენში გაიცნო ვინმე ლეილა ალიევა, არა ილხამ ალიევის ქალიშვილი, რომელიც იმ პერიოდში მუშაობდა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში. უკვე 79 წელს ისინი დაბრუნდნენ მოსკოვში ერთად და დაქორწინდნენ. სხვათა შორის ლეილა ალიევა, ისევე როგორც ოლეგ გორძიევსკი, ასევე KGB-ს დაზვერვის ოფიცრის ოჯახში, სპეცსამსახურის თანამშრომლის ოჯახში დაიბადა. 1982 წელს გორძიევსკი მეუღლესთან და ორ ქალიშვილთან ერთად მიემგზავრება ლონდონში. KGB-ს დავალებით მან უნდა გაუწიოს კოორდინაცია საბჭოთა აგენტებს, რომლებიც ლონდონში მუშაობენ. და უკვე ეს არის პერიოდი, როდესაც გორძიევსკი წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი ამის დაუფასებელი აქტივი და აგენტი ხდება Mi-6-ისთვის. 1983 წელს გორძიევსკი გადასცემს Mi-6 უაღრესად მნიშვნელოვან ინფორმაციას. კერძოდ ის აგზავნიდა შეტყობინებებს, რომლებიც ეხებოდა იმ განწყობებს, რომელიც მაშინ იყო მოსკოვში.
კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 93 წელი ბრეჟნევი გარდაიცვალა, საბჭოთა კავშირის ლიდერი, კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი გახდა კგბ-ს ყოფილი შეფი იური ანდროპოვი, რომელიც ასევე ერთ წელიწადში გარდაიცვალა, შემდეგ ჩერნიენკო, შემდეგ გორბაჩოვი, მაგრამ ცივი ომი მიმდინარეობს და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გაეგოთ თუ რა განწყობები არის მოსკოვში. მაშინ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი იყო მარგარეტ ტეტჩერი. და გორძიევსკი ზუსტად ამ ინფორმაციას გადასცემდა. კერძოდ ეს ეხებოდა იმას, თუ რას ფიქრობენ საბჭოთა კავშირში, იმასთან დაკავშირებით თუ რა გეგმები აქვს დასავლეთს საკუთარ ბირთვულ პროგრამებთან. და ამ შეტყობინებებიდან ირკვეოდა, რომ მოსკოვში ძალიან ეშინოდათ, რომ დასავლეთი პირველი დაარტყამდა საბჭოთა კავშირს და ამიტომ ზუსტად იმ პერიოდში არ იყო გამორიცხული, რომ საბჭოთა კავშირს პრევენტიული დაარტყმა განეხორციელებინა. აი ზუსტად მაშინ ბრიტანეთი ატარებდა დასავლეთ ევროპაში ატარებდა სამხედრო წვრთნებს ნატოს ეგიდით, რომელსაც ერქვა Able Archer. და ეს ძალიან ანერვიულებდა მოსკოვს და ამან ძალიან გაზარდა შანსები იმისა, რომ საბჭოთა კავშირს განეხორციელებინა პრევენტიული დარტყმა. მაგრამ, როდესაც ლონდონში გაანალიზეს ის ინფორმაცია, რომელიც მათ მიაწოდა ოლეგ გორძიევსკიმ, წვრთნები შეაჩერეს და შეიძლება ითქვას ამან გარკვეულწილად მოსკოვი დაამშვიდა. ზუსტად ამიტომ ისტორიკოსები, ანალიტიკოსები თვლიან, რომ ოლეგ გორძიევსკი იყო ის აგენტი, რომელმაც გადაარჩინა მსოფლიო ბირთვული კატასტროფისგან. აი ესეთი რენომე დარჩა ამ ადამიანს. 1985 წლის მარტში კგბ-ზე დაიწყო მუშაობა ოლდრიჩ ეიმსმა, ჩვენი სიის ერთ-ერთმა ესეთმა მნიშვნელოვანმა პერსონაჟმა. და მან, როგორც გითხარით, გადასცა საბჭოთა დაზვერვას რამდენიმე მათი აგენტის ვინაობა. ამ სიაში იყო ოლეგ გორძიევსკი. მაგრამ ამ ინფორმაციას სკეპტიკურად შეხედეს მოსკოვში, მაგრამ ეჭვი მაინც გაუჩნდათ და ამიტომ გორძიევსკი გამოიძახეს მოსკოვში. მას უთხრეს, რომ გამოიძახეს რაღაცა კონსულტაციებისთვის, რადგან უნდა დაენიშნათ რეზიდენტის თანამდებობაზე. გორძიევსკი ჩავიდა მოსკოვში, მაშინვე გადაიყვანეს კგბ-ს ერთ-ერთ აგარაკზე, სადაც გაიმართა დაკითხვა. ეს არ იყო ჩვეულებრივი დაკითხვა, ან საუბარი. გორძიევსკის მაშინ გაუკეთეს ფსიქოტროპული პრეპარატი, რომელიც აიძულებს ადამიანებს თქვან სიმართლე, ეგრეთ წოდებული სიმართლის ვაქცინა. მაგრამ არ ვიცი, ეთყობა ძალიან გამოცდილი აგენტი იყო გორძიევსკი და მას არაფერი არ უთქვამს. ამ მძიმე დაკითხვის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ კგბ-ს არანაირი დასტური და მტკიცებულება არ მიუღია, მაგრამ ეჭვი მაინც დარჩა, გორძიევსკიზე დაწესდა თვალთვალი. თვითონ გორძიევსკის უთხრეს, რომ უნდა დარჩეს მოსკოვში, აღარ დაბრუნდება ევროპაში და დანიშნავენ ახალ თანამდებობაზე, მაგრამ უკვე საბჭოთა კავშირში. ხო, ეს იყო სიტუაცია, როდესაც გორძიევსკი ნამდვილად დარწმუნდა იმაში, რომ ეს იყო დასასრულის მისთვის, როგორც ორმაგი აგენტისთვის, დასასრულის დასაწყისი. აი ეს არის მომენტი, როდესაც დაიწყო ოპერაცია პიმლიკო, რომელზეც ესე იგი დასაწყისში მოგიყევით. იმ პირველი შეხვედრის მერე, რომელიც შედგა მოსკოვის ცენტრში, კუტუზოვის პროსპექტზე, 4 დღეში გორძიევსკი გამოვიდა სახლიდან სპორტულ კოსტიუმში, სარბენად. ბევრი ირბინა, შემდეგ ესე იგი შევიდა ტყეში. ბოლოს დაჯდა მატარებელზე, რომელიც მიდიოდა ლენინგრადში. სანქტ-პეტერბურგში, მაშინ ლენინგრადი ერქვა.
შემდეგ ჩამოვიდა ამ მატარებლიდან, დაჯდა ავტობუსზე, რომელიც ზელენოგორსკამდე მიდიოდა. აი ესე უბნევდა გზას კგბ-ს თანამშრომლებს, რომლებიც უთვალთვალებენ. ხან კარგავდნენ მას, ხან ისევ ესე იგი ეწეოდნენ. კინო არის ნამდვილი, ესეთი შპიონური ესეთი საგა. ბოლოს გორძიევსკი დათქმულ ადგილას შეხვდა ბრიტანეთის საელჩოს თანამშრომელს, რომელიც ასევე დაზვერვაზე მუშაობდა და ჩაჯდა მის მანქანაში, დაიმალა უпростоრედ საბარგულში. მანქანაში თანამშრომლის გარდა იჯდა მისი მეუღლე, ანუ თანამშრომლის მეუღლე და მისი პატარა ბავშვი, სულ ჩვილი ბავშვი. ესე მივიდნენ ფინეთის საზღვართან, თავიდან ეგონათ რომ მანქანას დიპ ნომრებით არ შეამოწმებდნენ, მაგრამ შეამოწმეს და შემდეგ ეს ბრიტანეთის საელჩოს თანამშრომელი ერთ-ერთ ფილმში ყვებოდა, რომ იქ მეგონა რომ ოპერაცია ჩავარდებოდა და ნამდვილად გორდიევსკის აღმოაჩენდნენ საბარგულში, რადგან მანქანასთან მივიდნენ თანამშრომლები ძაღლებთან ერთად. და აი ზუსტად იმ მომენტში თანამშრომელმა უთხრა თავის ცოლს, რომ გამოსულიყო და ბავშვისთვის პამპერსი გამოეცვალა. ცოლმა ეს გააკეთა და პამპერსის სუნმა ძაღლები დააბნია. აი ესე ვერ აღმოაჩინეს გორძიევსკი, რომელიც საბარგულში იმალებოდა და გადაკვეთეს ფინეთის საზღვარი. ნიშანი მისთვის იყო იან სიბელიუსის მუსიკა, რომელიც ძღოლმა ჩართო, ბრიტანეთის საელჩოს თანამშრომელმა ჩართო და გორძიევსკი ესე მიხვდა, რომ დატოვა საბჭოთა კავშირი. გორძიევსკი ამის მერე ცხოვრობდა ლონდონში და სულ შეიძლება ითქვას, რომ სულ ფიქრობდა იმაზე, რომ კგბ-ს გერეუს დაზვერვის თანამშრომლებს შეიძლებოდა იგი აღმოეჩინათ. ამიტომ ძალიან ხშირად იგი ინტერვიუებზეც კი მოდიოდა გრიმით, სპეციალურად ჩაცმული, ამას ჟურნალისტებიც იხსენებენ. ლიტვინენკოს მკვლელობის შემდეგ მით უმეტეს მას გაუმძაფრდა ეს ეჭვები და ეს შიში. გორძიევსკი 2025 წელს გარდაიცვალა, იგი 87 წლის იყო. გორძიევსკი აგენტი, რომელმაც, როგორც ამბობენ, მსოფლიო გადაარჩინა მესამე მსოფლიო ომისგან, ბირთვული კატასტროფისგან. აგენტი, რომელიც შევიდა ისტორიაში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ჯაშუშების ისტორიაში. ოლეგ გორძიევსკი. აი ეს იყო ჩვენი ჯაშუშური, ესე იგი, ეპიზოდის, ორნაწილიანი ეპიზოდის შვიდეული, 7 ცნობილი ჯაშუში. გაგვიზიარეთ, რას ფიქრობთ ამ ადამიანებზე, ვინ მოგწონთ, ვინ ნაკლებად მოგწონთ, ვის დაამატებდით ამ სიაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თქვენთაგანი იტყვის, აბა როგორ ის, აბა როგორ ეს, რატო არ ჩართეთ ეს ადამიანი, ის ადამიანი. კიდევ ბევრია ნამდვილად. მაგალითად, ძალიან ცნობილი აგენტი, რომელიც მოსადზე მუშაობდა, ელი კოენი. სირიელი ებრაელი, რომელიც დაიბადა და გაიზარდა ეგვიპტეში და შემდეგ დაიწყო მოსადზე მუშაობა, შემდეგ ცხოვრობდა სირიაში, უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას გადასცემდა მოსადს, აი ნამდვილად მისი ღვაწლი არის, არ ვიცი, უზარმაზარი, მაგრამ ჩავარდა, აღმოაჩინეს, დააკავეს, აწამეს და შემდეგ სიკვდილით დასაჯეს, ჩამოაღჩეს, ესე იგი, დამასკოს ცენტრში. დღემდე სხვათა შორის ისრაელი ცდილობს, რომ გადმოასვენონ მისი ნეშტი, ესე იგი, გადმოასვენონ ელი კოენი ისრაელში, მაგრამ ჯერჯერობით ამაოდ. იყო ბევრი სხვა, იგივე გენერალი პოლაკოვი და ბევრი სხვა, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი. ადამიანები, რომელზეც მე დღეს, არა მარტო დღეს ვისაუბრე, არიან ლეგენდები, ნამდვილად.
ძალიან საინტერესო ისტორიები აქვთ ყველას. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი ლეგენდები ალბათ არიან ისინი, ვისი სახელებიც ჩვენ არ ვიცით. იმიტომ რომ იმისთვის რომ იყო ძალიან წარმატებული ჯაშუში, შენი სახელი ისტორიას არ უნდა დარჩეს. არ უნდა იცოდნენ შენს შესახებ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გიყვებოდით ადამიანებზე, რომლებიც სულ ჩრდილში არიან, მათი საქმიანობა ზუსტად ესეთია. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, დიდი მადლობა რომ თქვენ ხართ ჩვენი მხარდამჭერები, რომ თქვენ რა ვიცი, იწონებთ ჩვენს ვიდეოებს YouTube-ზე, სხვა სოციალურ ქსელებზე. მოუყევით ჩვენი პროექტის შესახებ სხვებს. მადლობა ყველას, ვინც შემოგვიერთდა Patreon-ზე. დიდ მადლობას გწირავთ ამისთვის. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სტუდია 64-ის საქმიანობის შესახებ. ჩვენ გთავაზობთ აი ამ კომერციულ პროექტებს, სოციალური ქსელების მართვა, დიზაინი, კრეატიული რაღაცა კონტენტი, ყველაფერს ნამდვილად ვაკეთებთ საკმაოდ კრეატიულად. დაგვიკავშირდით, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ აღწერაში არის ჩვენი იმეილი. დაგვიკავშირდით, მოდით ვითანამშრომლოთ. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.